ბატონებო და ქალბატონებო, საოცარი ამბავი მაქვს თქვენთვის. ჩვენთან არის ულამაზესი ქალბატონი, ქალი მითი, ქალი ლეგენდა. შეიძლება ერთი არაჩვეულებრივი მეოჯახე, ფანტასტიკური მომღერალი, არტისტი, როგორი არაჩვენ მე არ გადამიყოთ არატელეგენური ვარ. აი ქალბატონი, რომელიც დღევანდელ დღეს ჩვენი სტუმარია. ბატონებო და ქალბატონებო, უბრალოდ ძალიან მაგარი ადამიანი, ფანტასტიკური არტისტი და არაჩვეულებრივი მომღერალი, ლიკა დოლიძე. აპლოდისმენტები ლიკას. როგორ ახარ ჩემო კეთილო და ლამაზო და საოცარო ადამიანო? მოესალმები ჩემო ოქრო ადამიანო, მივესალმები შენი რადიოს ერთმსმენელს. მე პირველად ვარ შენთან სტუმრად. კი, ეს ერთგან ხომრავალი იყოს და ფეხ ბედნიერი ჩემი მოსვლა და რა ვიცი, ყველაფერი კარგს გისურვებ, ძალიან მიყვარხარ, ძალიან პატივს გცემ და ძალიან ძალიან დიდი მადლობა რომ მომიწვი. და ჩვენ როგორ გვიყვარხარ და ჩვენ როგორ პატივს გცემ და როგორ ვაგუგუნებთ შენს აქ არაჩვეულებრივ სიმღერებს. ჩემო ლიკა, დღევანდელი მართალია მემაპათი ახლა გადაცემის დასახელების, მაგრამ რა ვქნა ფორმატი მოკაზები. გადასა რას უწუნებ შენი ერო? გადასა. ხო. შენი. ძალიან ძალიან ესეთი სრული შემოქმედებითი დატვირთვა გვაქვს და ამიტომაც მე მინდა გაიხსენო შენი პირველი ნაბიჯები, როდესაც შენ აი აღმავლობისკენ მიდიოდი, რასაც აი ჭეშმარიტი ქართული ჰანგის მწერვალების დაფყრობა ქვია. როგორ დაიწყო ლიკა დოლიძემ ეს ყველაფერი? დაიწყო როგორც ხო იცი, ესეთი არ მინდა ხა ესე გამოვიდეს ბანალურად ჭირს, მაგრამ მართლა რომ ბავშვობიდან დაიწყო, იმიტომ რომ ну დავიწყე რა თქმა უნდა ბავშვ არ მახსოვს, მე მგონი ზუსტად 5 წლის ასაკში იყო ესეთი, ანუ მე მივედი იყო ესეთი ანსამბლი ლახტი ბატონ რობერტ ბარძიმაშვილის ხელმძღვანელობით, სადაც მღეროდა ჩვენი უნიჭერესი ადამიანი, ჩემი მეგობარი ლევან ლაზარიშვილი და ესე მოხდა რომ ანსამბლში იყო 11 ბიჭი და მე ვიყავი ერთი გოგო. ერთი გოგო. კი, და დამებედა იმის შემდეგ და სულ ბენდია და ბიჭებია, ემიგრაციაში მუშაობდი და ბიჭებთან და ну, მოკლედ აი სამეც დავდივარ შარვალ კოსტუმით და ჰალსტო. თუმცა ყველაზე დიდი ბედნიერება ის არის, როდესაც აი 7 მამაკაცი ერთი ქალისთვის უკრავს. და მღერის. რა თქმა უნდა, მართლა ძალიან კარგი. აი დავიწყე სწორედ აქედან. შემდეგ წამოვიზარდეთ. რაღაცა პერიოდი ვიყავი ანსამბლი იყო ესეთი მშვიდობის ტრედები, თუ არ ვცდები, გოჩა ლორიას ხელმძღვანელობით. ძალიან ცოტა ხანი მშვიდობის ტრედები გოჩა ლორია. და შემდეგ უკვე დაიწერა ეს სიმღერა, უბრალოდ დაწერილი იყო და შევასრულე და მანდო ეს სიმღერა არაჩვეულებრივმა ადამიანმა, მუსიკოსმა, მსახიობმა, კომპოზიტორმა, ჩვენმა საყვარლესმა მიშა ზაქარიაშვილმა. ეს არის სიმღერა ზეოთიბათვისა. ზეოთიბათვისა, რომელიც ჩვენთანაც არის. ჩემი ესეთი აღმავლობა თუ როგორ უნდა ვთქვა, არ ვიცი, ეს და ხო. აღმავლობა ბავშვობიდან დაწყებული გასულა. კი, ბავშვობიდან დაიწყო ნამდვილად. აი ყველაზე მთავარი რა არის? აი რამდენად ძნელი იყო, აი მართლა რამდენად ძნელი იყო აი ნაფეხურებზე სიარული, რასაც ქართული სიმღერის ნაფეხურები ქვია. ყველაზე მთავარი რაც არის ადამიანის ცხოვრებაში, რომ ბევრი დაბრკოლების გადალახვა ჭირდება, მაგრამ ძნელი იყო შენთვის აი იმ ადამიანისთვის, რომელსაც ამ ხელა გამოცდილება ჰქონდა მუსიკისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის რაღაცა ძალიან მიუხედავად იმისა, რომ რთული პერიოდი და ამთხეს 90-იანი წლებიც იყო და ასე შემდეგ და ხა აღარ დავაკონკრეტებ ყველას გახსოვს განსაკუთრებით ჩემ თაობას, მაგრამ მაინც რაღაც ძალიან ლამაზად მახსოვს ეს პერიოდი, იმიტომ რომ მე ვიყავი უშუქობაში. ხო, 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 მაგრამ ისეთი კარგი ადამიანების გარემოცვაში ვტრიალებდი, სულ ეს იყო ზაურბოლქვაძე გოგიდოლიძე, ეს მამასა მეგობრო არის, სულ მესმოდა სიმღერა რაღაცა ჩემ ოჯახში და აი ეს რთული პერიოდით ძალიან ისე კარგად, ანუ სხვანაირი გაგებით, ხო, ანუ კარგი გაგებით, კარგად. და ესე ეტაპობრივად მახსოვს გოგიდოლიძეს, როდესაც აი ეს მზეოთებაც ჩავწერე, მაშინ იყო ტელევიზიაში მიიტანა ეს ფირი და მაშინ აუცილებლად უნდა მოესმინა, ანუ რამოდენიმე ადამიანს რომ მიეცათ უფლება რომ ეს გასულიყო ეთერში და აი ეს გოგის დაქონდა, მაშინ ძალიან პატარა ვიყავი 12-13 წლის და აი ეს ფირით, ეს ბაბინა თუ რას ეძახდნენ, ხო, რაღაც 38 სიჩქარეზე თუ რაღაც, აი ეს გოგის დაქონდა, რა თქმა უნდა, აუცილებლად და ამიტომ რაღაცა კარგად მახსოვს, მიუხედავად იმისა რომ რთული პერიოდი იყო, მაინც ტარდებოდა კონცერტები, იღებდნენ მაშინდელე
ეწოდებო კლიპებს თუ რაც იყო და ნუ ერთი სიტყვით აი ესე მერე უკვე მე რა თქმა უნდა წავედი ემიგრაციაში და ნუ აი ესე დიდი წლები აღარ ცხოვრობდი საქართველოს. ეხა ყველაზე მთავარი რაც მაინტერესებს ორჯერ ახსენე ემიგრაცია და ოჯახიდან მონათლული ქართულ სიმღერა შეყვარებული ლიკა დოლიძე რომელიც მიდის ემიგრაციაში მითხარი საკმაოდ რთული იქნებოდა ალბათ იქეთ წასვლა და მთელი ქვეყნის დატოვება. რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო, რთული პერიოდი რო იყო, სწორედ ამიტომ წავედით და ანუ ასე ჭირდებოდა ჩვენს ოჯახს. მე ძალიან ადრეულ ასაკში ჩვენ შევქმენით ოჯახი მე და ჩემმა მეუღლემ. ამ თემაზე აუცილებლად ჩემო ჩერტო შევნაგიწებდა რომ ბალხას ძალიან მაგარი კაცია. ხო და ძალიან ადრე შევქმენით და რაღაცა ძალიან გაუჭირდა იმ პერიოდში ქართულ ესტრადას კი არა ზოგადად საქართველოს ძალიან გაუჭირდა და იცი რა არის სადაც შემომთავაზეს ჩვენ პატარა ყავდა მაშინ უკუსი ბიჭი სკოლაში იმ წელს შედიოდა და სანდრო პატარა არის გიორგი 26 ის არის უფროსი ოღონდ მაშინ ანუ იმ წელს შედიოდა სკოლაში და ამიტომ საიდანაც იყო შემოთავაზება ანუ რომელი ქვეყნიდანაც დავთანხმდით და წავედით იქ შეიძლება სხვა ქვეყნიდან ყოფილიყო იქ წავიდოდით მოხდა ისე რომ როგორც ხდება ხო აი წავალ ერთი წელი და მაქსიმუმ და ჩამოვა და 1 2 3 და აი ესე არის 20 წელი. თუმცა საკმაოდ წარმატებული 20 წელი, რომელიც კი, რა თქმა უნდა, ძალიან ჩვენს მეზობელ ქვეყანაში გაატარეს. კი, შევიძინე უამრავი მეგობარი, ასე რომ ვთქვათ, იქ სადაც ჩვენ მუშაობდით, ჩემი მეორე ოჯახია და დღემდე ასე არის. და რა ვიცი, წარმატებულად კი, იქაც ვახერხებ ჩემს საქმიანობას ვაგრძელები, რაც მთავარია და წეღან ქართულ სიმღერაზე მკითხე, მე ძირთადად როგორც ანუ მსმენელმაც იცის უკვე და კი, ნამდვილად ძირითადად ქახო, რაღაც ქართულად უფრო კარგად მემღერება, ასე რომ ვთქვა და ნიკა, მე მინდა ხოვო შენ 20 სიტყვა, რა თქმა უნდა, იმ დიდ კუთხეზე, რომელზედაც ჩვენ შეყვარებულები ვართ, თქვენს და მეც ბატონო ჩემო და არ ვიჯაღავ თავს. აი მე ჩემი გურია, გიჟდები ისე მიყვარს. ნუ ყოველას ახლა თავისი კუთხე უყვარს, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ მე რაღაცა განსაკუთან რაც ასაკი მემატება, სულ გადავირია ამ გურიასე და ისე მიამაყება ჩემი კუთხე. ახაზე არეჭიანობ სამთებასთან და არა, მე ნახტედით იმერელი ვარ, მაგრამ ანუ დედა იმერელი მყავს, კი. ზავიყოფილა დადებული. კი, მაგრამ აი ეს გურია, ჩემი გვარიშვილობა ვამაყობ. თან რაღაცნაირად ხდება, რომ ეს დოლიძე ძირითადაც უხელოვნების და ასეთი წარმოდიში რამიშვილებს ვადებო. წარმომადგენლები არიან და ხო აი ეს რა ვამაყობ და ძალიან ყველა დოლიძე მიყვარს მართლა, ოღონდ რო გავიგებ გიშტები. რა ვიცი, ლახა მე არ მინახეა ჯერე დოლიძე და. ხო, რა ვიცი რა. ახლა ყველაზე უფრო მთავარი მინდა კითხო, ის პროექტი, რომელიც უკვე კარგახანია შექმნილია, მე ბენდს გულისხმობ, რომელიც ბენდს კი, რომელიც უკვე ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და საკმაოდ მოთხოვნადია. ამ თემასთან დაკავშირებით უნდა შეგაწუხო და უნდა გითხრა დეტალები გენაცვალე, როგორ და რანაირად მოხდა ეს ყველაფერი. აი, რა შეიძლება ბენდს ეს იდეა, რა თქმა უნდა, როგორც ყველაფერი და ანუ ზოგადად ხ რასაც ვაკეთებ, ეს ყველაფერი დამსახურება ჩემი მეუღლის. ოღონდ მართლა სერიოზულად ვამბობ. სულ მეუბნებია რომ ნუ ამბობ, ხომ არა უნდა ვთქვა, იმიტომ რომ მე ცოტა აი ესეთი ზარმაცი კი არ ვარ, გიჟდები ჩემ საქმეზე, ისე მიყვარს, მაგრამ ცოტა აი ხო იცი აი შეჯანჯღარება უნდა. რაღაცა ებიჯო უჯიკეო. ესეა ჩემი საქმე და ბალხას ხო შენ ჯიგარი ხარ. აი მახოს იდეა იყო, როდესაც დაუბრუნდი უკვე, დაუბრუნდით ემიგრაციიდან და გადმოსახლდით და ისე დაუბრუნდით ჩვენს მშობლიურ ქვეყანას. აი ესე მახომ რაღაცნაირად გადაწყვიტა, რომ მოდი გავუკეთოთ, ანუ გავაკეთებ ბენდს, ანუ გავაკეთოთ ბენდი, რომ ესე შენი საქმე გქონდეს, იმიტომ რომ ჩამოვედი მართლა რაღაცა გარკვეული პერიოდი არაფერს არ ვაკეთებდი და მიჩვეული რო ხარ მთელი ცხოვრება მუშაობ რაღაცა საქმეში ხარის და აი გადავერია. მე ჩვენი მეგობარი არის მუსიკოსი, ის ჩვენთან ერთად ათ იყო. სადაც ჩვენ ვიყავით, რო არ ვასახელებს შეგნებულად. და დაუკავშირდა ზვიადის, დღეს ჩვენი ბენდის ერთ-ერთი წევრია, ვიოლინო, ანუ მე ვიოლინი არა ჩეულებრივი და თავიდან შეიკრიბა ძალიან ესეთი როგორ გითხრათ, ვიწრო შემადგენლობით 4 თუ 5 მუსიკოსისგან იყო შემდგარი ეს ბენდი. შემდეგ ეტაპობრივად რაღაცა გაუმრავდით, ვიბარტყეთ. მე ერთმა გამრავლოთ კაცო. ეხლა ბენდში არის 10 ადამიანი, 10 მუსიკოსი. მე აუცილებლად ვისარგებლებ შემთხვევით და არაერთხელ და ყოველთვის მადლობას გადავუხდი, იმიტომ რომ ძალიან მიამაყება. ერთ-ერთი საუკეთესო მუსიკოსებით არის ჩვენი ბენდი. შედგება ჩვენი ბენდი ასევე
ბენდში მხერი, როგორც მე, ასევე ჩემი და სალომე დოლიძე. ა, რა მაგარია. ა, ოჯახური კლასტერია. ოჯახური კლასტერია ჩეულებრივად. მე და სალომე მღერით, ბენდში ყავს კიდევ არაჩეულებრივი გოგო ელენე ვახანია, რომელიც კლავიშზე უკრავს და ასევე არაჩეულებრივად მღერის. ვაკეთებთ თუ გვაქვს ჩვენი ვერსიები, როგორც ქართული cover ვერსიები, ისევე უცხოური, თუმცა უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ ქართული ვერსიები აბსოლუტურად არის ეკუთვნის ჩვენს ბენდს, ბატონი ზურაბ მახნიაშვილის. Ну, ახლა მაგი არავინ არის ისე კაცი. და სხვათაშორის ჩემს სიმღერების არანჟირებებიც რაც არის, ყველაფერი ზურას ეკუთვნის და მადლობა ზურას ყველაფრისთვის. ერთი სიტყვით ერთიანად ესე მუშაობით და ერთად ერთობრივად ძალიან კარგი, კარგი პროგრამა გვაქვს, ლამაზი ქართული სიმღერები, რომელიც ძალიან უყვარს ქართულ მსმენელს. ცნობილი უბრალოდ ჩვენი ვერსიები, თუმცა აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მისია არის, ანუ ჩვენი რაც გვინდა, რომ გვქონდეს საკუთარი რეპერტუარი. ეს არის აუცილებელი. კარგი ეს ცნობადი ქართული, ცნობილი ქართული სიმღერები, მაგრამ მომღერალს აუცილებლად უნდა ქონდეს მისი რეპერტუარი, ასე რომ მუშაობთ ამაზე, მუშაობთ. წინ მივდივართ. კი, ლიკას ბენდის გამარჯვებით. აუცილებლად მივდივართ წინ და წინ. ეს კარგი. მადლობთ მალხაზს მართლა ამისთვის და მადლობთ მალხაზ იმისთვის, რომ ზუსტად ერთი კვირის უკან მე მას არ ვიცნობდი და მაგ ბედნიერება რომ გავიცანი და სხვათაშორის შენი ჩვენთან მოსვლის იდეაც ზუსტად ამ აკამდე კი ტრიალებდა და ტრიალებდა და ტრიალებდა მართლა და მე და გიორგი განვიხილავდით ამ ამბავს რომ მოდი როგორ რანაერთ იყო ამის იდეა რომ ბენდთან ერთად ყოფილიყავით მაგრამ ვინაიდან დაგანაზ თქვენ ახლა მრავლად ახარ ჩემო ბატონო და ვერ დაგატიებ ყველა საერთოდ არა მართლა ბევრი ვარ 10 კაცი მაგრამ მე მინდა გითხრა რომ ნუ 10 კაცი არა მე ერთი 20 კაცის საქმე მაინც გააკეთე უკვე ეს ერთი და ყველაზე მთავარი მე ესეთი ექსკლუზიური ინფორმაცია მაქვს ამ თემასთან დაკავშირებით. ეს რა შეგეკითხო, არაფერს დებით არ შემიძლია. არ გადამიღო, არა ტელეგენური ვარ. რა შეგეკითხო, არ შემიძლია. აბა გისი. შენი აი ოჯახური ამბავი, რომელიც მე ძალიან ძალიან ესეთი შემართებით ავარ და მე მომაწოდეს ინფორმაცია, რომ საოცარი გაკვეთილებიც გაქვს შენ და ძალიან დიდ ძალისხმევას ატან ოჯახში იმ თემას, რომ ქართულად ისაუბრონ. აი ამაზე ორ სამი სიტყვით გეხვეწები, თორე მე როგორც სამი შვილის мама, ერთი მეუღლისგან მაინტერესებს ეს ამბავი. ხო და მეც როგორც დაოჯახებული უკვე 27 დი წელი მინდა. აა, აგა შენ აღმერთ. ორი შვილი ერთი მეუღლესკა. შო, ჩაგეთვალა, ძალიან მაგარი იყო. კი, მოდი რა ხამ თქვით და მე სულ ამბობდი ემიგრაცია და ვიტყვი, მე ემიგრაციაში რუსეთში ვცხოვრობდი. Ну, ჩვენი მეზობელი ქვეყანა. კი, 20 წელი და ჩემი მეორე ბიჭი, რომელიც ეხლა არის 8 წლის, სანდრო და სანდრექსა, ხო ჩემ Facebook მეგობრებმა ყველა მიციან და ძალიან ერთობიან, ხშირად ვდებ მე ჩემ გვერდზე სანდროს ვიდეოებს. რაღაც ძალიან საოცრად ლაპარაკობს ქართულად, იმიტომ რომ ნუ იქ დაიბადა, იქ გაიზარდა, ჩვენ 3 წელია ჩამოვიდი, თუმცა სანდრო დადის ქართულ სკოლაში, აბსოლუტურად ქართულად სწავლობს ყველაფერს, წერს გადასარევა. ბაკაკი წკალში კი კინეს. აი დაახლოებით როცა მამამ პეტერბურგში წაგიყვა. ხო. და აი ვცდილობ, რა თქმა უნდა, აუცილებლად მშობლიური ენა არის ჯერ და მეორეა ყველა დანარჩენი, თუმცა ძალიან კარგია რუსულადაც არაჩულებთ ლაპარაკობს, ინგლისურსაც ვეჭიდებით, მაგრამ აუცილებლად ქართული პირველ რიგში და ძალიან ესე წერენ და მეხუმრებ რომ დაანები ამბავს თავი რატო ტანჯავ, არა არ ტანჯავ, უნდა იცოდეს. აბსოლუტურად გეთანხმები და მე მაგალითად მე ნების ყოფა ამ ყოფნის ხოლმე ჩემ გოგონას რომ სიმღერას ვასწავლი. ან რაღაცა ნაწარმოებს რომ არჩევს თვითონ პიანოზე ამის ნების ყოფა. კი, ესეც არჩევს, ფათაშორის სულ ამბობდი რომ არა აქმეთქის მე, მაგრამ აღმოჩნდა რომ ის თვითონ ზის ტელეფონში რაღაც პროგრამა და ეს უკრავს და რაღაცა ერთად ძალიან მიდრეკილება აქვს ესე ხელოვნები ის ანუ ძერწავს არაჩეულებრივად. რაღაცა აღმოაჩინეთ რომ უკრავს და ნეტა ვისი გენია, ხო არის? ხო, არა, რა ვიცი, ხა უფროსი წყო, თუმცა უფროსი ცეკვავდა არაჩეულებრივად. ეხლა 26 წლის არის უკვე. ნუ უკვე ეს დამოუკიდებელი ადამიანი. ხანდახან მეცინება რა 26 წლის არც მგონია რომ ჩემი შვილი. ხო, არა, მალხას მინდა ძალიან დიდი კომპლიმენტი ვუთხრა ჩემო ძმაო, შენ ყოფილხარ ძალიან მაგარი ადამიანი, ასე ვარდი ვითქავს ეს ქალი შენახული. არა, ხა გადასარევია რა თქმა უნდა, მაგრამ მე ძალიან პატარა გავთხოვდი, ხა თლათმასეც.
არა, ნუ ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ მართლა, მართლა მე 15 წლის ვიყავი და მახო 20-ის და კი გვეყოლება ახლა 26 წლის. ალადეს ვიზია თქვენ. ახალი სიმღერა მოგვიტანა ლიკუნა მასე ხელდამშვენებული მოვიდა. რა თქმა უნდა, მოვედი. მართლაც ახალი, ნუ ბოლო სიმღერა, ასე რომ ბოლო ჩვენი მდგრებისთვის იყოს. არა, არა, ნუ ჩემი სიმღერა რეპერტუარიდან ამ ცოტას არ არის, რა თქმა უნდა. ჩერაფის არვაპირებ. აბა, აბა, არა, ვინ მოგცემს მაგის უფლებას? ანუ სიმღერა ეკუთვნის, სიმღერის ავტორი არის ლილი კონენსაძე, არჩეულებრივი ქალბატონი. ტექსტი ეკუთვნის ქალბატონ ირინა სანიკიძეს. არანჟირება და რა თქმა უნდა კვლავ და კვლავ ჩემს არაჩეულებრივ ზურა მახნიაშვილს და ხო, მაგი არავინ არის ის ხო? ხო, ნუ ახლა გურია ის ყველაფერი, მართლა ყველაფერი ზურას გაკეთებულია და ძალიან დიდი მადლობა ზურას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თავისი ვერსიას დებს და ანუ თავის იდეებს დებს ამ ახალ არანჟირებებში. რა შეეხება სიმღერას, სანამ გავუშვით აუცილებლად უნდა თქვა, რომ სიმღერა არის ძალიან ბევრი წლის წინ დაწერილი. ალბათ მე მაშინ საქართველოში არ ცხოვრობდი 10 წლის და კიდე ალბათ 12-13, კი? აი, ხედავ რა მხელავარაც აგავაკეთე. მე მგონი ლილიკოსაც აღარ ახსოვდა სიმღერა, ალბათ მართლა. და ნუ აღმოვაჩინეთ, რომ ეს სიმღერა არის დაწერილი. მე უტანეთ, რა თქმა უნდა, ზურას, ზურა მოხარგა, დაქარგა და აბატონო მოგიტანეთ ცხელ-ცხელი. კეთილი და ბატონიშანი ლიკა, მე მინდა წარმატებები გისურვო შენ. ბენთან ერთად, რა თქმა უნდა, ოჯახიდან დაწყებული ბენთან ერთად, ჩემს მალხას ძალიან დიდი მადლობა ამ ხელა საქმეს რო აკეთებ შენთვის, ოჯახისთვის და მთლიანად ქართველი ერისთვის, იმიტომ რომ მალხაზი გარდა იმისა, რომ წარმატებული ბიზნესმენია, არაჩეულებრივი მეუღლეა და ფანტასტიკური მეოჯახეა. და არაჩეულებრივი ადამიანია. და მთლაცასტაული მამაა. სასწაულიო. მთლაცასტაული მამა. ასე რომ მადლობთ მალხას, რა თქმა უნდა, მადლობა შენ, ჩემო ძვირფასო, კეთილო ადამიანო, მე მაპატი აქამდე ბოლომდე არ მცნობი ხარ. არაუშავს. გურულებს მაგ ახლა ჩვევია ჩვენს, მაგრამ ასე დამგვარად. ეს აპლოდისმენტები შენ. მადლობთ რომ მოიცალე და მოხვედი წარმატებები შენ და ბატონებო და ქალბატონებო, მადლობა, მადლობა თქვენ მეყარხართ და კიდევ ერთხელ მადლობა ყურადღებისთვის, რომ არ გავიწყდებით. არავითარ შემთხვევაში ვინ მოგცემს მაგის უფლებას? ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ თხოვნებს ვიწყებთ ფაქტიურად და ეს არაჩვეულებრივი სტუმრიანობის შემდეგ სულით და გულით მე ველოდები თქვენს SMS-ებს ახალი სიმღერა ლიკა დოლიძის შესრულებით ისევ შენს ლოდინში. აი ეს ულამაზესი ჰანგი თქვენ ჩემგან ლიკას კი მადლობა მოგზანებისთვის, ნაფასებისთვის, ჩვენთან მოსვლისთვის და იხარეთ იბედნიერეთ ეს ახალი სიმღერა თქვენთვის.